2013 წლის 20 ოქტომბერს ერისთავის სახელობის ქირურგიის ეროვნულ ცენტრში 20 წლის ნიკოლოზ კიტია ავტოსაგზაო შემთხვევის გამო გადმოიყვანეს. ბიჭის მდგომარეობა ძალიან მძიმე იყო, მას ორი ურთულესი ოპერაცია გაუკეთდა. გადარჩენის შანსი ფაქტიურად ნულის ტოლი იყო. Პაციენტს აღენიშნებოდა კალაფუძის სარკველის ძვლების, ასევე ზოგადად მრავლობითი მოტეხილობა, ფილტვების დაჟეჟილობა, ელენთის რეპტურა, იგივე გაგლეჯა. Ერთი სიტყვით, მდგომარეობა იყო ძალიან მძიმე. Თუმცა, ადგილობრივი ექიმების პროფესიონალიზმის და მათი გუნდური მუშაობის ხალობით, ბიჭი დღეს თავს კარგად გრძნობს და ადგილ, სადაც მას ფაქტიურად მეორე დაჩუქეს სიცოცხლე, ძალიან ხშირად სტუმრობს. Ჩვენ რომ მოვედით უკვე ნიკუშა ფაქტიურად ჩვენ არც გვინახავს, იმიტომ რომ უკვე ემერჯენსში ყავდა შეყვანილი, ჩვენ არც გუშვებდნენ, იმიტომ რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო ვიზუალურადაც. უიმედო მდგომარეობაში შეყვანა, ფაქტიურად გარდაცვლილი იყო ნიკა, როდესაც ოპერაციაზე შეიყვანეს. Pacientis მდგომარეობა იყო ძალიან მძიმე შემოსვლისთანავე. Ქონდა ქალასარკვლის, ქალასფუძის მოტეხილობა. Სასწრაფოდ ამოვიყვანეთ საოპერაციოში. Გაკეთდა ოპერაცია. Ეს სისხლჩაქცევები მოცილებული იქნა. Ასევე მოტეხილი ძვალიც იქნა მოცილებული. Იყო სისხლის დიდი დანაკარგი, იმიტომ რომ ერთ-ერთი მსხვილი ვენა იყო დაზიანებული. Nu, შემდგომ გადავიდა რეანიმაციულ განყოფილებაში. Აღმოჩნდა კიდევ რომ ნიკუშას ელენთაც დაზიანებული ჰქონდა, სისხლი იღვრებოდა მუცლის ღრუში. Da, ფაქტიურად ნიკუშას ყველა ორგანო გაუჩერდა. Ანუ ფესო ბურჯალიანმა გააკეთა ოპერაცია, მაგრამ ოპერაციის წინ გითხრა, რომ მე არ ვიცი რა ხდება ნიკუშას მუცლის ღრუში. Მე შეიძლება გავხსნა, მაგრამ დავხურო, იმიტომ რომ რაღაცა ცუდი მდგომარეობა, იმიტომ რომ არც ერთი ორგანო აღარ მუშაობს და ყველაფრისთვის მზადიყავით. Ეხლა წარმოიდგინეთ ეხლა, რომ ყოველ წუთს ელოდები, აი რა მოხდება. Ru gavida randomime saati, ai imiti viqnarebdit tavs rom ragams gavida randomime saati, esegi ar dakhura Nikusha egreve. Ჩვენთან სირთულეს ქმნიდა ის მომენტი, რომ pacientis ახალგაზრდა ასაკის ადამიანის სიცოცხლისთვის იყო ბრძოლა და მეორე არა ამაზე არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო
რომ როგორმე მინიმალური ხარვეზით შეგვენარჩუნებინა მენტალური სტატუსი. Პაციენტს ჰქონდა თანხლები დაავატება, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ამ ტრამვის კორნალობის მიმდინარეობის დროს, ჟილბერის დაავადება, აქვს თანხლები დაავატება. Da, საჭირო გახდა ჰემოდიალიზი, anu, ჩვენ ჰქონდა საქმე პოლიორგანულ უკმარისობასთან, არა მარტო ცენტრალური ნერვული სისტემის მხრივ, ასევე სუნთქვის სისტემის, გულ-სისხლძარღვთა სისტემის და რაშიც ჩაერთო პლუს თირკმლების სწავე უკმარისობა. Moveți, ce ne-a dat comandă, cu alam guicno, mi tot rog, tu ai nahevari, ak tchorobdit, da, nikuša rogoraliz, da, rugavici, da, ucep nikuša gamočta, ce suka, ne siho, sruli šoki. Anu, cu ala tiro, da, anu, vera, vi se vrta, anu, vedi, da, nikuša šeleba, urtveši, tavi se pehit, o suliko, am klinikaš. Ne mahsos rom teli ceni organizatia, teli clinica, ert mușta cei grai, mi s-a tus ro, nicas, sidat sclerii au luat guexna, da, gamu gopana în zimem gomare obidan, rașicim copevo, da, și pacienti, nic adres perzet gas, da, e snam de la ceni profesionalism, ceni echime vis profesionalism, dam sa hureba. Iko peridrom, masan Arizona buta ara, ne va ara postin neurologia romelit pas te pe comis care si o sami kula, a kida ca un dinarim, matalia cu un super spectiv pacient, era se os magram igoște, cargo ultratul cu super, si tot scrie nici ați fost gareșa de ce în tot ce cu colegul n-am dus la de cuțul la dinare, tu alzi, trebuie să mă trebuie, vednieri mai în tot ce. Conior, si tot scrie pe ce mi-a helgat de ce. Ძალიან მიხარია აქ რომ დრო ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანს სიცოცხლე რომ აჩუქეს.